ჩაც ხოლო ერთი გზა რომელსაც ჯერ მიყვებით მათ და უფიქრებლად ნაბიჯები ძიმეა წარსული კიდი ვილი მოგნებები ისე მოდის შენთან გაუფთილებლად ეს იგი სტვიანია მიგდებული კუთხეში მისი ფუძლებიც არიელი და უსრულებელი ერთ დროს უფთად მაგი და ზემელის მოლოდინი თელო დაიწუფდა ვეფასულის მონათხრობით პირველი სტრობები და ეს ქრობები მასზე დაწერილი გულწრფელი სიტყვები იყო მოლოდინი მანადიულობის განცდა და თმენა მუდამ ცხოვრების ივსებოდა ფუძლები და მასთან იმედი მყარდებოდა ხდა წიგნი შინაგანი სიმდიდრით სიამაყი და ხვდებოდა მის მკითხვეს წარწერით თუ როგორ იცავდა მის შექმნის ერთგულებით.